ხოთრაზე რომ რიცხვისან უმრავლესობით და ძასულ შესახებ რაზე გაკავებით რაზე შედეგი და გავიგო ტელეფონი პირველი რიგში ჩემი პირველი ემოცია და განწყობა რაც მინდა რომ გაგიზიაროთ მე ამ შეხვედრის შინაარსით და ფორმატითაც და იმითაც რომ მქონდა შესაძლებლობა მესაუბრა პირადად ჩემს არგუმენტებზე და პოზიციებზე იმდენი ხანი რამდენი ხანიც მჭირდებოდა ამისთვის ამით კმაყოფილი ვარ მე მგონია რომ კარგი შეხვედრა იყო საჭირო შეხვედრა იყო და იყო შესაძლებლობა პირველ რიგში პარტიის თავმჯდომარე ბიძინა ივანიშვილი რომელიც ამ შეხვედრის მოდერაციას აკეთებდა დააკეთებდა ძალიან კარგად ქონდა შესაძლებლობა ჩვენ რამდენიმე ადამიანს ყველამ რა მოწურა თავის სათქმელი და ამიტომაც ხვალ გრძელდება გვეთქვა რა არის ჩვენი განსხვავებული და კრიტიკული მოსაზრება რომელიც ეხება იმ ადკაციანსიას და მოსამართლეთა შერჩევის საკითხს თუ ასე შემდეგ ჯერ დღეს ვერ დავასრულეთ ეს საუბარი იმიტომ რომ კიდევ ბევრი გამომსვლელია და საჭირო არის შევთანხმდით ესე რომ შეიძლება რამდენიმე დღეს კი გახდეს საჭირო რომ ბოლომდე ყველამ თავის პოზიცია თქვას და შევჯერდეთ რაღაცა საერთო პრინციპზე. ამიტომ ხვალ გაგრძელდება ეს შეხვედრა ასევე. მე მქონდა შესაძლებლობა მესაუბრე ხა საუბრის შინაარზე ბუნებრივია ვერ ვისაუბრებ საჯაროდ, მაგრამ მე არამაქ უკმარესობის განცდა რომ რაიმეს თქმა ვერ მოвахერხე. კარგი შესაძლებლობა იყო მიმღეობის და მოსმენის თვალსაზრისით განსხვავებული მოსაზრებები ერთმანეთისთვის გაგვეზიარებინა. ჩემი პოზიცია არც დახურულია და არც კონფიდენციალური. მე მაქვს იგივე პოზიცია ამ სიასთან და პროცესთან დაკავშირებით, რაც მქონდა და რასაც გიზიარებდით და მე ამ პოზიციას ბუნებრივი არ შევიცვლი. რაც შეეხება არგუმენტებს, როგორ უნდა წარიმართოს პროცესი, კრიტერიუმები როგორი უნდა იყოს, რა პრინციპებზე უნდა შევთანხმდეთ, ამაზე ჩვენ გავაგრძელებთ მსჯელობას და საბოლოოდ როცა შევჯერდები, ჩემილა გითხრათ, რაზე შევთანხმდით და ალბათ ყველა ისაუბრებს. რამდენიმე პრინციპული საკითხია. პრინციპულია ის, რომ რა კატეგორიას პირადად ჩემთვისაც არის პრინციპული, ეს არის რომ უზენაეს სასამართლოში უნდა გამწესდნენ მოსამართლეები, რომელთაც ექნებათ ძალიან მაღალი სტანდარტი პროფესიული ეთიკის, მორალის, წარსულის და არ უნდა იყოს დაკავშირებული ძალადობრივ სისტემასთან. პროცესი მაქსიმალურად პარლამენტში უნდა გადმოვიდეს და ესეც არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემი შეხედულებით, რომ პარლამენტმა აიღოს აქ თავისი მნიშვნელოვანი როლი და იუსტიციის საბჭო არ გახდეს ბარიერი იმისთვის, რომ რეალურად შერჩევის პროცესი მიმდინარეობდეს და ჩვენ საბოლოოდ უნდა შევთანხმდეთ ეს ჩემი მოსაზრება, რასაც გიზი არეთ, რასაც ბუნებრივია, რამდენიმე ჩემი კოლეგაც იზიარებს, მაგრამ კიდევ არის შესაძლებლობა გამომცველებიც იქნებიან სხვა პოზიციებსაც მოვისმენთ და საბოლოოდ შევჯერდებით. მე იმედი მაქვს, რომ ასევე კონსტრუქციულად, როგორც დღეს იყო შესაძლებლობა და პარტიის თავმჯდომარეს ჰქონდა მართლაც ძალიან მნიშვნელოვანი ფუნქცია და როლი, რომ ის კარგად უძღვებოდა ამ არც თუ ისე იოლ სხდომას, კარგ მედიაციას ახდენდა ამ პროცესის და კონდა შესაძლებლობა გეთქვა ყველაფერი რაც მე მიმაჩნია რომ მე პირადად მინდოდა რომ ეთქვა შიგნით. გუნდურობის რა ქონდა ქალბატონო ეკაპი. ამაზე რაც შეეხება ამაზეც ეხა დეტალებზე კიდე ერთხელ ამბობ არ ვსაუბრობ. ამ ნაწილში ბევრ საკითხში თანხვედრა გვაქვს, მე იგივე პოზიცია მაქვს და კითხვები გარიცხვაზე, წასვლაზე, მოსვლაზე საერთოდ არ დასმულა ეს საკითხები და მე გთხოვთ ესე ნუ დაამცროთ და ნუ დააპატარავებთ ამ მნიშვნელოვან პროცესს, იმიტომ რომ აქამდე არ დადის ეს ყველაფერი და ეს არ არის ის რომელთაც ერთმანეთს უნდა ვაკადროთ ფორმა საუბრის და საერთოდ არ განიხილებ ეხა ამიტომ ამაზე არ შევჩერდები. რაც შეეხება განვლილ პროცესებზეც ჰქონდა მსჯელობა, არის საკითხები, რაზეც ერთნაირად უყურებთ ამ პროცესს და კონცეპტუალურ საკითხებში არის რაზეც შეიძლება ჰქონდეს განსხვავებული მოსაზრება და ესეც ნორმალურია. დღეს ამოდინა ივანიშვილი, დღეს ვერ შეთანხმოები. დღეს ამოდინა ივანიშვილმა რომ თქვენ უნდა გაგრძელდეთ ციპი და არღვიეთ. დღეს გაიმეორა მსგავსი რამბიძინა ივანიშვილი. დღეს ჰქონდა მას მე პირველ რიგში მამიდა ბიძინა ივანიშვილთან დაკავშირებით გითხათ რომ მას ჰქონდა სწორედ ეს ლიდერის და მედიატორის ის როლი და ფუნქცია, რომლითაც მას შეძლო რომ ეს ხდომა წაეყვანა მაქსიმალურად კონსტრუქციულად,
მაქსიმალურად კოლეგიალურად და კულტურულად და ეთიკურად. ამიტომ მე ვამბობ, რომ მისი როლი იყო დღეს ძალიან მნიშვნელოვანი. დეტალურად იმაში, რომ თქვენ გუნდერობის პრინციპი არ დაღლილი ვარ. ხალხებული არ ვარ, დაღლილი ვარ. გული საუბარი. არა, ეს იყო კარგი საუბარი. ხალხები კარგი საუბარი. თუ არა ბიძინა ივანოვა ვერ შეთანხმდით დღევანდელ შემთხვევაში. არ დაგირღვევია. დარწმუნეთ თუ არა ამაში ბიძინა ივანოვა. მეგობრებო, მეგობრებო, შევთანხმდეთ იმაზე, რომ მე რაზეც შეგინით ვისაუბრეთ, ახლა ამაზე ყველაფერზე გარეთ ვერ ვისაუბრებ. ამიტომ შემიძლია გითხრათ რამდენიმე პრინციპული საკითხი, რაზეც გვაქვს შეთანხმება, რომ შეგვიძლია ამ შეხვედრების დასრულებამდე წინწრებათ ვისაუბროთ. კარგი შეხვედრა იყო ამის თქმამიდან, კარგი შეხვედრა იყო, თავად პარტიის ლიდერს აქვს სწორი პოზიცია. ჩემთვის ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, სწორი პოზიცია პროცესის მიმდინარეობასთან დაკავშირებით, ის რომ უნდა მოусმინოთ ერთმანეთს რაღაცეებში, დავეთანხმებით რაღაცეები, შეიძლება განსხვავებულად დავინახოთ, მაგრამ თქვა რომ გავაგრძელოთ კიდევ იქამდე, ვიდრე საბოლოოდ არ შევთანხმდებით. ანუ არ დავასრულოთ დღეს, გავაგრძელოთ კიდევ ეს საუბრები და ძალიან ადვილი იყო ჩემთვის მასთან საუბარი დღეს და იმ ადამიანებთან, ვისაც ინტერესი ქონდა რაღაცეები მოესმინა ჩემ გარდა. ეს სულ შედავთ კონსენსუსის. კი, ხედავ. ეს შანსი დავინახე დღეს, ის რომ პრინციპული პოზიცია ხა, მე თუ მექნება განსხვავებული პოზიცია სიასთან დაკავშირებით, პროცესთან დაკავშირებით, ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპია, რომ შემიძლია ეს ჩემი პოზიცია აბსოლუტურად დამოუკიდებლად და თავისუფლად გამოვხატო, ისევე როგორც სხვა ჩემ კოლეგებს. სასურველია, რომ ჩვენ შევთანხმდეთ პროცესი როგორ მიგყავს, კრიტერიუმები როგორი უნდა იყოს. მე ფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია პრინციპულ საკითხებზე შევჯერდეთ, ამიტომ არ მინდა მოვლენებს წინ გაუსწრო. გამოვიყანოთ ხვალინდელი დღეც, რომ უმრავლესობა იქნებ შეთანხმდეს, რომ ერთიანი ხედვა გქონდეს. თუ ვერ შეთანხმდება ეს პოზიციები, ასევე თავისუფლება რჩებათ ადამიანებს, მეც და სხვებსაც, რომ მათთვის რაც არის პრინციპული, ის დარჩეს პრინციპულად. მე ხა ვერავინ ვერ შემაცვლევინებს იმ პოზიციას, რომ ხმას არ მივცემ იმ ადამიანებს, ვინც არის დაკავშირებული, როგორც გითხარით, იმ რეჟიმთან, რომლის შეცვლაშიც მე ძალიან ბევრი ვიბრძოლე. ამას მე ვერავინ ვერ შემაცვლევინებს და არც მთხოვს არავინ, რომ გინდა თუ არა შევცვალო ეს პოზიციები. აი დარჩებით ამ ბიჭებს. არ დგას ესე საკითხი დღეს. ამიტომ გეუბნებით, რომ იყო ძალიან კარგი შეხვედრა, ძალიან კონსტრუქციული შეხვედრა და პარტიის თავმჯდომარეს აქვს მზაობა და აქვს დიდი სურვილი, რომ პროცესი წარიმართოს მშვიდად, ერთმანეთთან დებატების გარეშე, დაძაბულობის გარეშე. ძალიან ცდილობდა დღეს და მე მართლა მადლიერი ვარ ბიძინა ივანიშვილის, რომ დღეს არის რთული, ეს არის ადვილი ამ პროცესის მედიაცია, მაგრამ ძალიან კარგად უძღვებოდა ის დღეს ამ პროცესს როგორც ლიდერი და მისი მზაობაა და მისი პოზიციაა, რომ მოვნახოთ კონსენსუსი შეგვიძლია. ვერ მონახავთ შესაძ როგორ განვითარდება პროცესი, იმიტომ რომ დაველოდოთ, არ მინდა მოვლენებს გაუსვათ. არ სხვადასხვა პოზიციების ქონია და აგერ არის გიავოსკი საგანი. აი აგერას დიალოგი აგერას აი სამფარობო სექტორი გადმოსახედი იუსტიციის საფუძვლიანი დაკავშირებით მე არა სამფარობო მეგობრებო ტოვებს იმ ჯგუფს რომელმაც უნდა შეაჩიოს რა ჩეხმა იუსტიციის საფუძვლიანი ორგანიზაციებს არა სამფარობო ორგანიზაციები და სამშაო ჯგუფში არაპირებენ ცალცალკე იუსტიციის საფუძვლიანი დაკავშირებით მინდა კითხოთ რა სამფარობო ორგანიზაციები სამშაო ჯგუფში ჩართვას არაპირებენ და ითხოვნენ რომ მე ორგანიზაცია მოხდეს კარგი გავიგებ. ბატონ ბოლსკისთან დაკავშირებით აქ არის და კითხე და დააზუსტე, თუ ვინმეს მიაჩნია, რომ ერთმანეთთან არ შეგვიძლია დიალოგი და ერთ გუნდში ვერ ვლაპარაკობთ, ეს მისი შეხედულებაა და მისი, ასე მგონია, პრობლემა. მე არ უყურებ საკითხს ისე, რომ განსხვავებული მოსაზრებების გამო შეუძლებელი იყოს ერთ, ესე ვთქვათ, ფორმატში ერთმანეთის დანახვა და ესე ვთქვათ, მუშაობა, თუ არ არის ესეთი ფუნდამენტური განსხვავება, როგორცაც მე ვსაუბრობდი ამ დღეების განმავლობაში, როგორც იყო მაგალითად იმ ადკაციანის სისთვის მხარდაჭერა, რაც არის ფუნდამენტური ზღვარი, სადაც მე ძალიან გამიჭირდება დავინახო, ესე ვთქვათ, ჩემი თავი. ასე რომ, ეხა, ნუ დავძაბავთ ამ ისედაც რთული პროცესები იყო, მე მგონია, რომ დღეს უკვე შესაძლებლობა გაჩნდა, რომ მოვნახოთ საერთო გადაწყვეტის გზა და შევჯერდეთ პრინციპებზე, რას ვაკეთებთ მეორე ეტაპზე. რა შეეხება ფორმატს, იუსტიციის საბჭოს, მე მაქვს ჩემი ხედვა დღეს, გაუზიარე მე კოლეგებს
ჩემი შეხედულება როგორი უნდა იყოს იუსტიციის საბჭოს საქმიანობა, კრიტერიუმები და პროცესი. მაქვს პროექტი, რომელიც მომამზადდა და მინდა გავაცნო ეს უფრო დეტალურად ხებსაც. სამუშაო ფორმატი, რომელიც არსებობს და რომელიც ჩემი შექმნილია 2017 წელს, მე იმედი მაქვს, რომ ამ ფორმატში შესაძლებელი იქნება ყველა დაინტერესებული პირის ჩართვა. თუ ეს ვერ მოხერხდება, არავის არ აქვს ექსკლუზიური უფლება ამ პროცესზე. ყველა შეუძლია გახსნას რაღაც ფორმატი, მოახოს ფორმა, ესაუბრონ ერთმანეთს. მე ვისურვებდი, რომ ეს პროცესი საჯარო იყოს, გახსნილი იყოს, ყველას მიეცეს ჩართვის შესაძლებლობა, იმიტომ რომ ეს არ არის თემა, რომელიც ეხება ერთ გუნდს ან ერთ ჯგუფს. ეს არის ქვეყნის მომავალი ხვალინდელი განვითარების სტრატეგიული საკითხი. მე მგონი დროა მეტოფიშულთან დაკავშირებით სერიოზულ კომენტარებისთვის დრო არ დავკარგოთ და იუსტიციის საბჭომ იმჟელოს ამ მოსამართლის დისციპლინურ პასუხისგებლობაზე, რომელმაც გაიხადა მანტია, დაარღვია კონსტიტუცია, შემოვიდა პოლიტიკურ პროცესში და დაკარგა ლეგიტიმაცია. ამიტომ მე მივმართავ იუსტიციის საბჭოს დისციპლინური პასუხისგებლობის წესით იმჟელოს მოსამართლეზე, რომელმაც აშკარად კონსტიტუციას გადააბიჯა და კანონი დაარღვია. ეს არის ჩემი ბოლო კომენტარი ამ ადამიანზე. ამიტომ მე მგონია, რომ დამაკარგინებთ დროს მეტოფიშვილის გამონათქვამებზე, რომ სერიოზულად ვიფიქრო. სისტემის მეოთხე ტალღა როგორ წარმოგიდგენია? თქვენ თუ ხართ ამაში კიდე აქტუალური? მე დღის წესრიგი, რაც მეოთხე ეტაპისთვის შევქმენით 2017 წელს, მე მიმაჩნია პრინციპულად, რომ გაგრძელდეს ის დღის წესრიგი. აუცილებელია. ჩვენ არ უნდა ჩავკეტოთ სისტემა არსებული მოსამართლეებით, რომლებიც უვადოდ ინიშნებიან. უნდა გაიხსნას სისტემა ახალი მოსამართლეებისთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ქვეყნის ხვალინდელი დღისთვის. მადლობა.